Ալտոն թինա, ապխազետիս կին իգզիստ է մամին դա գիտխոտ ախլատ, կեն մեմ ուղեղի ինպորմացիար ումոսած դրովաս խարո ուղեղա, այ ամ ռիսկ էպ զեմին դարում գիտխոտ ամպիրով էպշի։ Սոգադած սանդպարոտ ռիսկ է բիրոն սինաշես չու են է կողան է աղմջտած, ալի են մաղալիա, ես բերիր ամկանից կամծորոլի մաչորիս հեկոնդորիգիոնալուրի կարտուլ է բեպիտ հեկյանշի բալանսիս շեցույթ, Հուսետիս շերգմուլի ձալեպիս կամրավլեպիտ սամպետ կալպսի էշի, մագրամ ասավ է արիս էթի ձալիան դիդի պրոբլեմա ռոմլիս ինաշերջան էխլովտ կավարդ, մաշի ռոդեսատ պոտենցի ուրատ պրոցեսի կադենացի լեպիս ռեգիոնշի դացխեպուլի իմիս թույսրոմ չու են ստրատեգիում պարտներովթան աղտիորդը կմերիթի թանամշրոմ լովիտ շեսածուլուա նաչել է մետի ուսապտխոյովիս գարանտի ամիվիվոտ, այի ամդրոս զուստատ համում են չի սակարտոլոս խաոս չու ենի օպոնենտեմի կարտուլի ոտսնեմի սարմոտգելի ձալի աղշիրատ ամբով են խոլմերոմ կասագեմի արոտ սուդիա, թու արշամ ու ոպոզիթի է պարլոմենչ է, մագրամ ամիտի կողան է արդային գրեվադրով, միսինի կուտեմիանրով Սլեպիս գան մավլովաշի, ավատ թու կարգատ, խանդամսախուրեբլատ դա խանդահումսախուրեբլատ, դեմոկրատի իս շուքուրովիս, այի ես ընդավարի մորալուրի միրատոսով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 ո ղշչոյն դակարգուլի, ռոգորի քոխանախտ ռոգորի ինստիտությոնալուրի մոցխովիտ, ռոգորի սախեմցիքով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 
აფხაზეთის კენიგზის საკითხით და ნებისმიერი სხვა საქართველოს ეგზისტენციალური სასიცოცხლო მნიშვნელოვანი სტრატეგიული საკითხების გადაწყვეტის დროს შენ გელაპარაკებიან როგორც თანაბარს, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ან რაიმე ობიექტური მიზეზით იქნება ეს, არ ვიცი, ნავთობის მფლობელი ქვეყანა ხარ თუ კიდევ რაიმე სხვა ისეთი რესურსები გაქვს, რომელიც დანარჩენ სამყაროს შენგან ჭირდება, ხარ ძლიერი, ან იმის გამო, რომ ხარ რეგიონში დემოკრატიული, მორალურად ძლიერი გამართული სახელმწიფო, რომელსაც როგორც თანაბარს, როგორც მისი ოჯახის წევრს ისე იყურებენ. საქართველოს არც ერთი არ აქვს, გასაგებია, ის ობიექტური ამბები არ აქვს და აი ეს იმ თავარ საფარულ საბურველსაც, რომელშიც ეს ქვეყანა მუდმივად იყო გახოული, კარგავთ დღისი დღე მორალური ავტორიტეტის ამ პოსტსაბჭოურ სივრცეში. საქართველოს ყველა უყურებს წლების მანძილზე, ათწლეულების მანძილზე, როგორც გარღვევის მთავარ შესაძლებლობას. ამ შესაძლებლობის დაკარგვა ახლა პუტინი ჩანს ეკრანზე, ყველაზე მეტად ალბათ რუსეთს აღწყობს. ეს არის მისი სტრატეგია სამეზობლოში, ხომ? დასუსტებული არადემოკრატიული ქვეყანა, ეს არის მისი გამოსავალი, ასე ვთქვათ. ეს არის სწორედ რუსული ნარატივი და ეს არის სწორედ რუსული დღესასრიგით სახელმწიფო ცხოვრება. როდესაც ხან რამიზეზით და ხან რამიზეზით სწორედ იმ საქმეს ემსახურები და იმ სამსახურს წევ, რომელიც კრემლს ყველაზე უფრო კომფორტულ მდგომარეობაში აკვაკებს. ეხლა ეს რატომ ის ვილაპარაკი ამ ყველაფერზე? იმიტომ რომ იმავე აფხაზეთის კიდეგზასთან დაკავშირებით ჩვენ ხვალ საერთაშორისო ასპარეზზე შეძახილი თუ დაგჭირდა ჩვენი პარტნიორებისთვის, რომ გვერდში მდგომა გჭირდება მათი, რომ მათი მხარდაჭერა გჭირდება, ფასილიტაცია გჭირდება, პროცესში თანამონაწილეობა მათი გჭირდება, გაცილებით უფრო დაბალია შანსები არადემოკრატიულ, ერთპარტიულ, დიქტატორულ ქვეყნისთვის, ვინმე რისკი გასცეოს, ვიდრე პირიქით იმ სახელმწიფოსთვის, რომელიც დემოკრატიის დროში თითქმის 30 წლის მანძილზე ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის, იმ ოჯახში წევრობისთვის. თავარი რისკი აი აქ გვიდგას ჩვენ. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომელსაც ამთხარობ ქართულ ცნობაში. ან ნამდვილად და გულწრფელად ვერაცნობიერებენ, ან უბრალოდ ყველანაირად ცდილობენ, რომ
ეს არ გამოჩნდა სულ ამას. ბოლო კითხვებით უნდა და გადმოვიდეთ თქვენთან თინა, თქვენგან დაიწყებთ და ბატონ დათოს დავასრულებინებ. სამოქალაქო სექტორს ხვდება ხოლმე მაიკ პომპეო, რა უნდა იყოს თავარი სათქმელი სამოქალაქო სექტორის, იმიტომ რომ ეს არის ალტერნატიული ხმა, ისე პრეზიდენტს ხვდება, პრემიერს და საგარეო საქმეთა მინისტრს ამერიკის სახელმწიფო მდივანს და მოკლეხნიანი ვიზიტი აქვს მას. მე ვფიქრობ, რომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილიდან დაწყებული დასრულებული ნებისმიერი ადამიანით, ან ძღოლით, რომელიც ხვალ მაიკ პომპეოს მოემსახურება ვიზიტის დროს, ყველა ერთი და რამ ერთი და იგივე რამ უნდა სთხოვოს მას, რომ თეთრ სახლში, ვაშინგტონში, კიდევ უფრო ხმამაღლა გაისმას ხმა საქართველოსი დამატებითი, უფრო მეტი უსაფრთხოების ზომების კრიტიკული აუცილებლობის შესახებ. ჩვენ დღეს აი სამხრივი შეთანხმების შემდეგ გვჭირდება ძალიან კონკრეტული ინსტიტუციონალიზირებული დამატებითი უსაფრთხოების გარანტიები. განცხადებები აღარ არის საკმარისი იმ შეცვლილი რეალობის გათვალისწინებით, რომელშიც სამხრეთ კავკასია დღეს იმყოფება. ანუ ამერიკის სამხედრო ძალები საქართველოში ესჭირდება ახლა მაგალითად მექანიზმისთვის. ეს არ იყოს ექსკლუზიურად ამერიკის სამხედრო ძალები და ეს იყოს ამერიკის ფასილიტაციით კოალიციური სამხედრო ძალები, ხომ? ანუ ესე სპეციფიურად და ექსკლუზიურად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შესაძლოა ეს არ იყოს მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების ძალები, თუმცა გულწრფელად რო გითხრათ, ჩემი პირადი მოლოდინი, თუ კი ასეთი რამ საქართველოსთვის შესაძლებელი გახდება, რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო მაღალი ალბათობით დათოს ვეთანხმები. მე იმის მიუხედავად, თეთრსახლში რომელი ადმინისტრაცია, ეს არის ამერიკის სამხედრო დახმარება, ყოველთვის ესე იყო და როგორც ჩანს, ესეთი პირი უჩანს ყოველ შემთხვევაში, რომ ახლო მომავალშიც ესე იქნება. ვაშინგტონი არის ის ქალაქი, ამერიკის შეერთებული შტატები არის ის სახელმწიფო, რომელიც 30 წლის მანძილზე თავდაუზოგავად, დაუზარებლად ადმინისტრაციის მიუხედავად, კონგრესში უმრავლესობა უმცირესობაში რესპუბლიკელი დემოკრატების ყოფნის მიუხედავად იდგას ქართული სახელმწიფოს ინტერესების სადარაჯოზე და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, და ეს უნდა ახსოვდეს ყველას, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ქვეყანას ჰქონდა პოტენციალი მუდმივად სერიოზული გარღვევის და დემოკრატიული დღის წესრიგის ასრულების დამტკიცების. როგორც კი ამ პუნქტს დავარგავთ, აღარ უნდა გქონდეს იმედი, რომ აი ის რასაც ჩვენ წლების განმავლობაში ვუყურებდით ამერიკის სხვადასხვა ადმინისტრაციებისგან, ისევ იქნება რეალობა ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან დიდი მადლობა, თინა ხიდაშელი იყო ჩვენი სტუმარი.